ვკითხეთ თქვენ ცოლს. Ჟურნალისტი კითხულობს: „Ზლატან, ვხედავთ რომ სახაზე მცირე ჭრილობები გაქვთ. Რა მოხდა?“ ზლატანმა უპასუხა: „ვკითხეთ თქვენ ცოლს.“ ჯონ კარიუ. Როდესაც ნორვეგიელმა ჯონ კარიუმ იბრაჰიმოვიჩის საფეხბურთო მოძრაობებსა და ილეთებს უაზრო უწოდა, შვედ მამას ასეთი პასუხი გასცა: „რასაც კარიუ ფეხბურთის ბურთით აკეთებს, იმავის გაკეთება ფორთოხლით შემიძლია.“ დარტყმა კარატის სტილში. Ერთი შეხედვით ჩანს, რომ ზლატანმა ბურთის შესანიშნავი კონტროლი მოახერხა, თუმცა სურათი რადიკალურად იცვლება და ზლატანის ეს მოძრაობა სენტეტიენის მეკარისთვის საკმაოდ სახიფათო ხდება. კამათი გვარდიოლასთან. Josep Guardiolam Barcelonaში იბრაჰიმოვიჩს ადგილი შეუცვალა და ეს ლიონელ მესის გამო მოხდა. გარკვეული დროის შემდეგ ზლატანი გვარდიოლასთან მივიდა და უთხრა: „თქვენ არ გიყიდიათ ფერარი იმისთვის, რათა ატაროთ ისე, როგორც ფიატი.“ მეუღლის დაბადების დღის საჩუქარი. ჟურნალისტის შეკითხვა: „რა აჩუქეთ თქვენს მეუღლის დაბადების დღეზე?“ ზლატანმა უპასუხა: „არც არაფერი, მას ხომ უკვე ზლატანი ხავს.“ ჯოი ბარტონი. 2013 წელს იბრაჰიმოვიჩი კიდევ ერთ ფეხბურთელს დაუპირისპირდა, როცა ბარტონმა მას გრძელცქვირა უწოდა, რასაც შვედმა თავისის ჟესტით უპასუხა. კასანოს მატჩის შემდგომი ინტერვიუ. ესესა მილანი იტალიის ჩემპიონი გახდა და დაჯილდოების ცერემონია იწყება, როცა ზლატანმა გადაწყვიტა, ინტერვიუს მიცემის დროს ანტონიო კასანოსთვის თავში ფეხი მეგობრულად ჩაერტყა: „შენი დაცდა მოიგონე.“ როცა იბრაჰიმოვიჩი ავტომობილის ფანჯრიდან ავტოგრაფებს არიგებდა, მასთან ქალი ჟურნალისტი ხელში სურათით მივიდა, სადაც ზლატანი და ხერარდ პიკე ერთად იყვნენ, რაც იმას ნიშნავდა, რომ ისინი გეები არიან. ზლატანმა მარტივად უპასუხა: „მოდი ჩემთან სახლში და განახებ, ვარ თუ არა გეი. შენი დაცდა მოიგონე.“ გოლი ინგლისის კარში. მას შემდეგ, რაც ჯო ჰარტმა ბურთი ძალიან ცუდად მოიგერია, ზლატანი ამოტრიალდა და მაგრატელოს სტილში ბრწყინვალე გოლი გაიტანა. მან წარმოუდგენლის გაკეთება შეძლო და ეს გოლი ალბათ ყველა სამუდამოდ იმახსოვრება. სავარჯიშო პერიოდი არსენალში. თინეიჯერობის პერიოდში იბრაჰიმოვიჩი არსენალში გადასვლასთან ძალიან ახლოს იყო. ზლატანი ამბობს: „დიდხანს ველოდებოდი სერიოზულ შემოთავაზებას, მაგრამ ამგვარი არაფერი ყოფილა. ვენგერი ყოველთვის მეუბნებოდა: „მინდა ვნახო რამდენად კარგი მოთამაშე ხარ, რა სტილის ფეხბურთის თამაში შეგიძლია, კიდე ვივარჯიშე.“ არსენ ვენგერი ვერ წარმოიდგენდა, თუ რა შეეძლო იბრაჰიმოვიჩს. ზლატანი არ უსმენს არავის.